Акция Сакартвелос Банкис Ланч Хутис Описан Программа Кардакарис Монецелем Маседак Исребули Миллиардам Деларис Джарима Гаа Протеста. Шота Пирцхала Ишулма Символу Радгэс Джарими Дан Холод Отхмоцтет Храмет Итетри Дапара. Им Шем Тхойвоши Ту Джарима Армо Ихснеба Пирцхала Ишули Картули Оцнебис Ланч Хутис Штабис Хва Дазара Лебул Цавребтан Эртат Мас Обреве Акция Битим Укреба. Шагахсанем Тром Сарчев Носу Ебис Дазу Стабис Программа Кардакарис Атеулобит Монецелес Миллиардам Деларис Джарима Эк Исребат. Ланч Хутида Нахла Чуэнс Корреспондент Теона Георгадзе Чартавт Пир Да перетерши Теона, гамо их маура твора вин медгэс пирцхала ишвил Сакартвелос Банки дан. Сапротесто акция бис мориги серия ланчху читре Сакартвелос Банктан символ урат эртикатис акция гаймарта. Шота пирцхала ишвил ланчху тис мосахлеоба миллиардиани джари мис гадахташи эхмареба. Ман дгэс банкши 99 тетри шейтана. Рис шемдегац миллиардиани джари мидан сорет 99 тетри чамуаклда да амис шемдег квитарзе 999 миллион 999 лари да эрти тетри пиксирдеба. Шота пирцхала ишвил Сакартвелос Банкис цинаагымдег дгэсве სასამართლოში სარჩელის შეტანას გეგმავს. დღეს შევეცოდე და ზოგიერთმა ხურზა ალბათ საშაყიროთ ან შესაწოდებლად მომცეს, რომელმაც შეადგინა 99 თეთრი. Мы цаудеки да შევიტანე გამეშინჯა ჩემი ანგარიშს რა მოუვიდო და 99 თეთრი ანგარიშზე დამიჯდებოდა თუ ამ ნამათხოვარ ფულს ამართმევდა მთავრობა რაშვაშია ბანკი. გამოვიდა რომ დამართვეს ეს 99-ით. ეს პოლიტიკური დაკვეთა არის. ეს არის სააკაშვილის რეპრესიული აპარატის ერთ-ერთი გამოვლინება. Საქართველოს ბანკის წარმომადგენლები უკვე რამდენიმე დღეა აღნიშნული ფაქტისგან კომენტარისგან თავს იკავებენ. პარტია ქართული ოცნების წარმომადგენლები და კარდაკარის წევრები აღნიშნავენ, რომ მილიარდიანი ჯარიმა აბსურდია და ისინი ამ თანხის ჯარიმის დარჩენის შემთხვევაში მასობრივი აქციებით იმუქრებიან. მე შეგახსენებთ, რომ საქართველოს ბანკმა 26 ივლისს პარტია ქართული ოცნებისა და კარდაკარის წევრების პირად ანგარიშებს ყადაღადაათო და ასევე მილიარდით დააჯარიმა ისინი. თუმცა მეორე დღეს თითოეულ მათგანს მოვიდა ბანკის განწერილები, რომლის თანახმად მათ პირად ანგარიშებს ადაღა მოეხსნა, თუმცა მილიარდიანი ჯარიმა გარკვეული მიზეზებით ჯერ ისევ გადასახდელია. Теона Георгадзе საუბრობდა ქართული ოცნების ლანჩხუთის შტაბში შექმნილი ფინანსური პრობლემის შესახებ.